შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე მოგვაწყდის ბოლო ინფორმაცია ამ თემის შესახებ არჩილ თალაკვაძე აპირდაპირ ეთერში საღამოშთებს ბატონო არჩილ ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი დაიძაბა ჩვენი გადასახედიდან რასაც მთელი დღის განმავლობაში ვაშუქებდით სიტუაცია დაიძაბა ხურვალეთსა და წითელ უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე შეარაღებული ფორმიანები გამოჩნდნენ იქ თქვენ როგორ აფასებთ შექმნილ სიტუაციას ჩამოხსნეს საქართველოს დროშა თქვენ ნახეთ იქ მისული ადამიანები რომლებიც ამას აპროტესტებდნენ თქვენეული შეფასება გვითხარით ჩვენ ვაფასებთ ამ ვითარებას ადეკვატურად მინდა გითხრათ რომ ამ მომენტისთვის სიტუაცია კონტროლირებადია უკვე ჩაინიშნა ორშაბათისთვის რიგგარეშე შეხდომა ინციდენტების პრევენციის ფორმატში რომელზეც ამ საკითხების განხლა მოხდება ძალიან პრინციპულად ჩვენი მხრიდან ასევე მინდა გითხრათ რომ ადგილზე არის მობილიზებული როგორც აქამდე იყო სპეცდანიშნულების რაზმი და ასევე შიდა ქართლის სამხრეო პოლიცია და მათი თანამშრომლები იცავენ ადგილზე მიმდებარე ტერიტორიაზე მოსახლეობის უსაფრთხოებას. შეიძლება ითქვას, რომ ვითარება ამ წუთას არის კონტროლირებადი ჩვენი მხრიდან და მე ვფიქრობ დარწმუნებული ვარ რომ ამ და სხვა ქართული დროშების დაბრუნება აუცილებლად მოუწევს ჩვენს მოწინააღმდეგეს და მოუწევს ბანერების წაღება უკან მოვა ამის დროს. ბატონო არჩილ, დღეს მქონდა ძალიან სამწუხარო ინციდენტს ფაქტი, ჩვენ ნახეთ ქართული დროშის ჩამოხსნა, რა თქმა უნდა უემოციოდ ამის ხილვა შეუძლებელია. იქ გამოჩნდა შიდა ქართლის ყოფილი გუბერნატორი ანდრო ბარნოვი, რომელმაც პასუხისგებლობა თქვენს თანამშრომლებს, სამართალდამცველებს დააკისრა. შეიძლებოდა თუ არა ამ ინციდენტის თავიდან აცილება, როდის გამოჩნდნენ იქ თქვენი თანამშრომლები? რა დროიდან იმყოფებოდნენ? დროშასთან დაკავშირებით გიპასუხებთ ამომწურავად, თუმცა მანამდე მინდა გითხრათ, რომ ბატონი ბარნოვის მხრიდან ეს იყო სამარცხვინო ქცევა პირდაპირ გეუბნებით და ჩემთვის პირადად ეს იყო დიდი სიყალბის გამოვლინება, როდესაც ის ერთის მხრივ ცდილობდა პატრიოტულ ტალღაზე წარმოეჩინა თავი და მეორეს მხრივ შეურაცხყოფას აყენებდა და შელახა მან საკუთარი პოლიციის ღირსება, რომელიც მთელ პერიმეტრზე მთელი ეს პერიოდი იცავს მოსახლეობის უსაფრთხოებას. და ამას აკეთებს ის ადამიანი, რომლის ხელისუფლებამაც სხვათაშორის კოდორის ხეობა, საკუთარი მოსახლეობა, მრავალი ქართული დროშა და ტექნიკა მიატოვა უცერემონიო და უაპელაციოდ, ისე რომ ერთი სიტყვაც და ერთი არგუმენტიც კი არ დაცდენია საკუთარი მოსახლეობის წინაშე. დღეს ეს ადამიანი ჩადის საზღვარზე და საკუთარი პოლიციის წარმომადგენელს აყენებს შეურაცხყოფას და ცდილობს, რომ პოლიტიკური ქულები დაიწეროს ამ ინციდენტის გამო. ჩემთვის პირადად ეს არის ძალიან სამარცხვინო ფაქტი და მე მოუწოდებ ბატონ ბარნოს და ყველა სხვა მოქალაქეს, ვინც დაინტერესებულია ამ პროცესებით, რომ თავი შეიკავონ ასეთი ტიპის პროვოკაციებისგან. რა შეეხება დროშას და დროშის წაღების ფაქტს, კიდევ ერთხელ ვამბობ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ და სხვა ქართული დროშების დაბრუნება მოუწევთ აუცილებლად მოუწევს აუცილებლად რუსეთის მხარეს, მაგრამ აქ შემიძლია გითხრათ და მოგმართოთ თქვენ თვითონ საპასუხო შეკითხვით. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა გაეკეთებინა სახელმწიფოს ასეთ შემთხვევაში, იმის გარდა, რასაც ვაკეთებ? ცეცხლი უნდა გაეხსნა ამ ადამიანების მისამართით, თუ საბრძოლო მოქმედებები დაეწყო, თუ რაკეტებით გვეპასუხა დროშის წაღების ფაქტზე? ჩვენ ხო უკვე ნახეთ, რა მოხდა ამას 2008 წელს. მოხდა ის, რომ საქართველომ გაიგო კიდევ მეტი მსხვერპლი, დაკარგა მეტი ტერიტორიები და ნახეთ, რომ მილიონობით ზარალი მიადგა ქვეყანას, რომელსაც დღემდე იხდის გნებავთ განსახლების სფეროში და გნებავთ ინფრასტრუქტურის მიმართულებით. აი ეს ამ გზაზე ჩვენ ისე ვარწავთ, ეს წარე გაკვეთილი უკვე გვახსოვს ძალიან კარგად. რაც შეეხება, როგორ შეიძლება მომავალში რომ ამ ტიპის ინციდენტებს და ზოგადად ამ პრობლემას რით უპირისპირდება ჩვენი ხელისუფლება? უპირისპირდება იმ მეთოდებით და იმ ბერკეტებით, რომლებიც არის აპრობირებული და მხარდაჭერილი საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ. ეს არის პირველ რიგში დიპლომატია, ეს არის ეკონომიკური განვითარების პროექტები და მოსახლეობის გაძლიერება ადგილზე, ეს არის საერთაშორისო თანამეგობრობის მეტი მობილიზაცია და რა თქმა უნდა ჩვენი ადგილის მოპოვება ნატოსა და ევროკავშირში. სიტუაცია რომ რთული, ამაზე არავინ არ დავას ბატონო არჩე. ეხლა თავი რაც გვაინტერესებს ჩვენს და ყოველს ალბათ, რამდენად დაცულია და რას აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო იმისთვის რომ ადგილობრივი მოსახლეობის უსაფრთხოება იყოს მაქსიმალურად დაცული?
მე გითხარით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა შესაბამისი დანაყოფი არის პერიმეტრზე მობილიზებული. თქვენ შეგიძლია ჩაბრძანდეთ დღის და ღამის ნებისმიერ მონაკვეთში. ეს არის სპეცდანიშნულების რაზმი, რომელთან დაკავშირებით და სხვათაშორის ბატონ ბარნომ დღეს იცლოა, როდესაც თქვა, რომ ადგილზე არ არიან. ეს არის პოლიციის შიდაქართლის სამხარეო პოლიციის თანამშრომლები და ეს არის სხვა შესაბამისი დანაყოფები, რომელმაც მხისიერი რეაქციები გააკეთეს ამ ფაქტზე. ეხლა რამდენად არის ეს საკმარისი მოსახლეობის დასაცავად? ამაზე მე მოგიყვანთ მაგალითებს, როდესაც ჩვენი თანამოქალაქეების გატაცება ხდება საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე. გახსოვთ ალბათ, რომ მეც მინისტრის და სხვა ადამიანების სამსამინისტრო არაერთხელ ვიყავით ჩასული ასეთი ფაქტების გამო, რომ ოჯახებისთვის რაღაც მორალური მხარდაჭერა, მატერიალური მხარდაჭერა და ასევე მოლაპარაკებების კუთხით ამ ადამიანების დაბრუნება უზრუნველ გვეყო და ეს მოახერხეთ უმრავლეს შემთხვევებში. ახლა მეტი დაცვის შესაძლებლობა სამწუხაროდ ამ ეტაპზე საქართველოს როგორც სახელმწიფოს არ აქვს და ეს არის რა თქმა უნდა გამოწვევა ჩვენი ხელისუფლებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. არჩილ თალაკვაძე იყო პირდაპირ ეთერში.